camera de camera. Quanti che no. Camo. Rap. როგორი ჩეხება და მცირდება საქართველოს უნიკალური ტყეები. ისე იქ ქვენი ბიზნესშვილის ხო? მესმის, ოღონ შეიძლება რომ არ ვიცოდე მე ეს ფაქტი. Რატომ გადაეცა უცნობის დეპუტატის სიძე სახელმწიფო ფონდიდან 8 ჰექტარი ტყე ყვარელში? კარგი, მოდი შევთანხმდეთ. ნახვამდეს, მადლობა. კომპანიის ასაგებო. შეიძლება ყოფილიყო გარკვეული გარიგება, რითიც მაღალი თანამდებობის პირის ოჯახის წევრმა ხელში ჩაიგდო სახელმწიფო ფონდი. Როგორ ხდება ჭიათურაში წითელი ნუსხი დაცული წაბლის ტყეები მანგანუმის მომპოვებელთა საკუთრება? გამორჩე და მიგარები გადაიღი აქეთ. შავი ხვრელები კანონმდებლობასა და ტყის კოდექსში მხოლოდ ამ ქვეყნის ძლიერთათვის. ესე თუ წაგვართვა ჩვენ სახელმწიფო, ჩვენ ტოვებ და მივდივარ საცხარო დავივიჩი. დამკვიდრებული აზრია, რომ საქართველოს ტყით მდიდარი ქვეყანაა, რომ ტყის საფარი ქვეყნის ტერიტორიის 40%-ია. სინამდვილეში ეს დიდი ხანია აღარ არის ასე. ტყის ფონდის დაახლოებით 20% ოკუპირებულ ტერიტორიებზია. ვიცით, რომ წლებია ტყეებს იქ უკანონო ჭრიან და არ ვიცით, რა მდგომარეობაშია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ტყეები. უფრო მეტიც, არც ის ვიცით, რა მდგომარეობაშია დანარჩენი ტყეები. საქართველოში ტყის ინვენტარიზაცია, ანუ აღწერა ბოლოს გასული საუკუნის 90-იან წლებში ჩატარდა. ახალი აღწერა არ დასრულებულა. გავარკვიეთ, რომ კანონმდებლობაში არსებული შავი ხვრელებით ტყის ფონდიდან დიდი ფართობების ამორიცხვა სხვადასხვა გავლენიანი ჯგუფების სასარგებლოდ ხდება. მათ შორის მართველი პარტიის დეპუტატის ნათესავიცაა. ეს ჩვენ ტყის კოდექსს ვიღებთ და ეს არის სექტორის რეფორმის დასაწყისი. ამით ათწლეულების მანძილზე ტყის დაცვის, ტყის მოვლის და მისი გამოყენების მავნებლური პრაქტიკა ქვეყანაში სრულდება და გადავდივართ ახალ ევროპულ სტანდარტებზე. სანამ საქართველოს ტყეების ევროპული სტანდარტები დაცვას დაიწყებენ, როგორც გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის მაშინდელი თავმჯდომარე ამბობს, მის სიძეს სახელმწიფომ ყვარელში სატყეო ფონდის 8 ჰექტარი მიწა გადასცა. თავისუფლების მონიტორის გამოძიებაც ყვარლიდან იწყება. ილიას ტბასთან კუდიგორას მთაზე ეს მიწა 2018 წლამდე სახელმწიფო ტყის ფონდის საკუთრება იყო. დღეს კი ის დეპუტატის ნინო წილოსანის ნათესავს ეკუთვნის. ხეების ნაწილია გაჩეხილია, ნაწილი კი აი ასეა დატოვებული. 8 ჰექტარი მიწის ნაწილი შპს ღვინის გზამ საკუთრებაში, ნაწილი სარგებლობის უფლებით მიიღო. კომპანიის 100%-ის მფლობელი ომარ ხატიაშვილია. ყარელ შილიას ტყასთან 8 ჰექტარი მიწა, რომელიც იყო ტყის ფონდის ტერიტორია, გადაეცა თქვენი ნათესავის კომპანიას ომარ ხატიაშვილის. ამასთან დაკავშირებით როგორ პასუხოთ? თავად მასთან ჰქონდათ კომუნიკაცია. ისე იქ ქვენი ბიზნესშვილის ხო? მესმის, ოღონ შეიძლება რომ არ ვიცოდე მე ეს ფაქტი. ოცნების მილიონერი დეპუტატი ნინო წილოსანი ბიზნესმენ ბადრი წილოსანის შვილია. ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პროკურატურამ ვაგონშენებელი კომპანიის დამფუძნებელი ბადრი წილოსანი და კომპანიის ერთ-ერთი დირექტორი ნინო წილოსანის ქმარი ვლადიმერ აბულაძე 65 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგვის ბრალდებით დააკავა და მალევე გაათავისუფლა. ნინო წილოსანი მაშინ კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი იყო. ეს საქმე დღემდე სასამართლოშია. გამარჯობა. 2016 წლამდე ნინო წილოსანი არაერთ კომპანიას ფლობდა. აქედან რამდენიმეს მისი ბიძაშვილი გვანცა წილოსანი მართავდა. 2016 წლიდან ის ოცნების დეპუტატი გახდა, ჯერ მაჟორიტარი, შემდეგ კი პარტიული სიით. ამის შემდეგ საკუთარი წილები გაასხვისა. მაგალითად, ერთ-ერთი კომპანიის 25% სწორედ გვანცა წილოსანს გადაუფორმა. დეპუტატის ბიძაშვილი თვითონაც არაერთი კომპანიის მფლობელია. ის და ომარ ხატიაშვილი 2015 წელს დაქორწინდნენ. ღვინის გზა ილიას ტბასთან ოთხვარსკვლავიან სასტუმროს და ღვინის ქარხანას აშენებს. ტერიტორია დეპუტატის სიძის კომპანიამ სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს პროექტის 50 ქონება შენი სასტუმროსთვის აუქციონით შეიძინა.
deputatis Natesavis companiistvis sakartvelos mtavrobam 2018, 2019 da 2021 წლებში 4 განკარგულება გამოსცა. Ჯერ 3 ჰექტარი დღე აუქციონზე გაიტანა, შემდეგ 2 განკარგულებით 20-წლიანი ტყითსარგებლობის აუქციონი გამოაცხადა, ხოლო მე-4 განკარგულებით ღვინის გზას ინვესტიციის ვადა სავარაუდოდ გაუხანგრძლივა. 2018 წლის 10 აპრილს მთავრობის განკარგულებით ილიას ტბასთან არსებული 3 ჰექტარი დღე აუქციონზე საბაზრო ღირებულებაზე ნაკლებ ფასად გავიდა. მიწა ღვინის გზამ 152.000 ლარად შეიძინა. Არაერთი მცდელობის მიუხედავად თავად ხატიაშვილთან დაკავშირება ვერ მოვახერხეთ და კითხვები ისევ მის ნათესავ დეპუტატს დავუსვით. Საქართველოს მთავრობამ საბაზრო ღირებულებაზე ნაკლებ ფასად გადასცა ომარ ხატიაშვილის კომპანიას. Ანუ თეორიულად ვისაუბრავთ? დოკუმენტებს გაჩვენებთ, წამოღებული მაქვს და გაჩვენებთ. Ანუ ჩემს კავშირს ვერ ხედავ ამ ყველაფერს. თქვენი ნათესავის კომპანიაა და მთავრობამ შეგავათებით, თქვენ ბრძანდებით პარლამენტის წინ. ეხლა კომიტეტი იწყება. 3 ჰექტარის მიმდებარედ დამატებით 5 ჰექტარი ომარ ხატიაშვილის კომპანიამ 20-წლიანი ტყითსარგებლობის უფლებით 2019 წელს მთავრობის 2 განკარგულებით გამოცხადებული აუქციონით მოიპოვა. ხელშეკრულების თანახმად 51.691 კვადრატული მეტრი ფართობის ტყის 20 წლით სარგებლობისთვის ომარ ხატიაშვილი თვეში დაახლოებით 1900 ლარს გადაიხდის. Კუდიგორის მთაზე კომპანია დროებითი კოტეჯებისა და დასასვენებელი ინფრასტრუქტურის, სკამების, მაგიდების და საჩრდილობელი ქოლგების მოწყობას აპირებს. Ქონების ეროვნულ სააგენტოს და კომპანია ღვინის გზას შორის 2018 წელს დადებული ხელშეკრულების მიხედვით, აქ კომპანიას 40 ნომრიანი სასტუმრო და ღვინის ქარხანა 4 წელიწადში უნდა აეშენებინა და 5 მილიონი ლარის ინვესტიცია განეხორციელებინა. ხელშეკრულების დადებიდან 3 წელიწად ნახევარზე მეტი გავიდა. Ქონების ეროვნული სააგენტოს მიხედვით კი კომპანიამ 2.500.000 ლარის ინვესტიცია განეხორციელა. Დარჩენილი 2.500.000 ლარის ინვესტირებისთვის კომპანიამ ვადის 2 წლით გახანგრძლივება მოითხოვა და ეკონომიკის სამინისტროს დამატებით 2 მილიონი ლარის ინვესტიციას დაგპირდა. კომპანიის თხოვნა ეკონომიკის სამინისტრომ მთავრობას წარუდგინა. Როგორც მთავრობის ხდომის დღის წესრიგიდან ირკვევა, ეს მოთხოვნა პრემიერ ღარიბაშვილის მთავრობის ხდომაზე გავიდა. Მეტი დეტალი არ ვიცით. 2020 წლიდან მთავრობა განკარგულებებს საჯაროდ აღარ აქვეყნებს. Საქართველოს მთავრობის 4 განკარგულების გარდა ქონების ეროვნული სააგენტო, სატყეო სააგენტო, ანუ მეტიც ჩამოთვლით, ანუ პრომეტი უწება იყო ჩართული მეტი სიმძაფრისთვის არის ეს. ის ფონდის ტერიტორია გადაეცა და გაიწეთ სხვადასხვა შეღავათები ამ კომპანიისთვის და თქვენ ამბობთ რომ არ ხართ საქმის კურსში ამ ყველაფერს. Ანუ თქვენთვის ახლა მნიშვნელოვანია რომ თქვენი კითხვები დაფიქსირდეს, ანუ ჩემი აქვს გამის ფონზე. Documentele შესწავლა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თხოვეთ. Organizația წლებია მსგავს საკითხებს იკვლევს. Ზოგადად აი ამ დოკუმენტების შესწავლის შემდეგ რის სითქმის საფუძველს გაძლევთ ეს ყველაფერი რაც დახეთ? Თუ გავითვალისწინებთ რომ ეს ადამიანი რეალურად დაკავშირებული არის პარლამენტის წევრთან, მის ოჯახს აქვს დიდი ბიზნეს ინტერესები, ხო შემდეგ ჩდება ლოგიკური კითხვა, ხომ არ არის ეს ბიზნეს ინტერესები არა ამ ერთი კონკრეტული ადამიანის შემოფარგული, არამედ სწორედ ხომ არ მომდინარეობს ეს ბიზნეს ინტერესები პარლამენტის წევრისგან და მისი ოჯახისგან. აი ეს გარემოებები ყველაფერი ერთობლივ ერთად ქმნის იმის ვარაუდის იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ აქ და შეიძლება ყოფილიყო გარკვეული გარიგება, რითიც მაღალი თანამდებობის პირის ოჯახის წევრმა ხელში ჩაიგდო სახელმწიფო ქონება. 8 ჰექტარი. თქვენი რა ეს კომპანიაზე იწება კომიტეტი და მე ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით. საკმაოდ დიდხანს. პირიქით, ანუ თქვენ მისვნოთ ერთი იგივე შეკითხვას იმიზნით, რომ მიიღოთ თქვენ რაც გინდათ ის პასუხი. კარგი, მოდი შევთანხმდეთ. ნახვამდის, მადლობა. Deputati Sidzi s-a cutrebat și gădățemul sam hectarze 96 xe iqo. Companiam 24 xe moçra, sam 32 valdebulebis mihedui ce inarčuna madgan oriki ase gamoigureba. Specialistebis tkvit es xeebi male gaxmeba. Ეს სრულად ნადგურდება ჭიათურის მუნიციპალიტეტში. Აქ ტყის ფონდის მიწებს ჯერ კერძო პირები ირეგისტრირებენ, შემდეგ კი ტყის ადგილზე მადნის მოპოვება იწყება. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა ჭიათურიდან 8 კილომეტრში, სოფელ რგანშია.
შემოვედით თუ არ არგანში აი ეს სიტუაცია დაგხვდა ტრაქტორი მთაზეა და ხეებს თხრის. Gatie, camera da, gamo. Gatie, gamo. Rato. Gamo, ce da mi gale, vi camera. Ichi gatai, aket. Aket vizem, zmao, shen ra ginda. Sa eso ta sokhvel gamo. Kameras, kameras kheli rato mogi. Madris mopovebis kadrebis gadagebam ik mqopi adamianebi gaagisiana. Ეს მიწა ტყის ფონდის ტერიტორია არ არის, თუმცა მადნის მოსაპოვებლად ტყერგანში ხშირად ნადგურდება. ჩვენ მოგიყვებით სატყეო ფონდიდან 115233 კვადრატული მეტრი ტყის ფართობის ამორიცხვის ამბავს. ამ ტერიტორიების ნაწილი კერძო პირებისთვის დარეგისტრირების შემდეგ მადნის მომპოვებელი კომპანიების საკუთრება ხდება. Ადგილობრივები ჯერ საჯარო რეესტრს მიმართავენ და მიწაზე საკუთრების აღიარების უფლებას ითხოვენ. საჯარო რეესტრი მოთხოვნას ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკუთრების აღიარების კომისიაში ამისამართებს. Კომისია ადგილზე ორი მოწმის გამოკითხვის შედეგად დათვალიერების ოქმს ადგენს. Თანხმობის შემდეგ საჯარო რეესტრი მიწას სატყეო ფონდიდან ამორიცხავს და ფიზიკურ პირებს ურეგისტრირებს. 2016-21 წლებში ამ სქემით 115233 კვადრატული მეტრიდან 25000 კვადრატული მეტრი ტყე ფიზიკურმა პირებმა მადრის მომპოვებელ კომპანიებს მიჰყიდეს. Ასე აღმოჩნდა სატყეო ფონდიდან ამორიცხული ტერიტორიები შპს ჯეომანგანუმისა და MN მაინინგის საკუთრებაში. Geomanganumis 100% მფლობელი Simon Khitarishvilia. 2017 წელს Geomanganuma 5000 კვადრატული მეტრი ფართობის ტყე Rostom Khitarishvilisგან იყიდა. Თავისუფლების მონიტორმა გაარკვია, რომ Simon და Rostom Khitarishvilები მამაშვილი არიან. Simon Khitarishvilს ტელეფონით დაუკავშირდით. თუ ვიყიდეთ ოფიციალურად ვიყიდეთ თუ რამე გვაქვს ნაპირები ხა. ოფიციალურად მოგმართეთ გინდა აგერ არის შემოკარგო ეხა სახელმწიფო სტრუქტურები ყველაფერი ჩვენ მზათავართ პასუხისგავსი თუ რამე დანაშაული გვაქვს არაფერი დანაშაული არავის თან არაფერი გაქვს მუშაობა. Კერძო პირებისგან ტყეები შეიძინა MN Miningმაც. Კომპანიაში 100%-იან წილს ზურაბ მიქაბერიძე ფლობს. ის ნოდარ მიქაბერიძის ძმაა. Radio თავისუფლების ჟურნალისტური გამოძიებით გაირკვა, რომ ნოდარ მიქაბერიძე შპს მანგანუმ ლოჯისტიკის დამფუძნებელი, ქართული ოცნების შემწირველი და პარლამენტის წევრის ქართული ოცნებიდან ლექსო დალაქიშვილის ახლო მეგობარია. ჭიათურასა და საჩხერეში მანგანუმის მოპოვების ლიცენზია ერთადერთ კომპანიას, ჯორჯიან მანგანესს აქვს. სამთომომპოვებელი გიგანტი წვრილ მომპოვებლებს ურიგდება და მადანს მათგან იპარებს. Რეგიონში ათობით ასეთი წვრილი კომპანია მუშაობს. მათ შორის არიან ჯეომანგანუმი და MN Miningი. Რატომ დაშჭირდათ მანგანესის ქვეკონტრაქტორებს მადნის მოსაპოვებლად მიწის საკუთრებაში დარეგისტრირება? Როცა ჯორჯიან მანგანეს მოპოვების ლიცენზია ისედაც აქვს. ეხლა რომ მივიდნენ დასაჯარიმებლად. Garemos damtsvelebi gvixsnian rom am territoriaze tsiteli nuskhit datsuli tsablis tqeebia da litsenziis phlobis miuxedava Georgian Manganesi ak madnis mopovebis uplebas ver miigebda. Rodesats tsiagit mosargeble iqebs tsiagis mopovebas tqit dafarul territoriebze aigo spetsialuri nebartva eronuli satqeo saagentoskan. Tu es tqeebi aris magalitat iseti sadas gabatonebuli aris da tsiteli nuskhit datsuli saxeobebi satqeo არ აქვს უფლება რომ მისცეს სპეციალური ჭრების უფლება. ასეთი შემთხვევები ჰქონდა ჭიათურაში, იმიტომ რომ ჭიათურის მიდამოებში, რგანში, ზედარგანში და ასე შემდეგ იქ გვაქვს წაბლის ტყეები, წაბლი არის წითელი ნუსხი დაცული სახეობა და თუ მიმართავდა წიაღის მოპოვებით დაინტერესებული პირი ეროვნულ სატყეო სააგენტოს ის ნებართვას ვერ მიიღებდა. Თუ კერძო პირისთვის საკუთრებაში გადასაცემი მიწა სახელმწიფო ტყის საზღვრებში მდებარეობს, საჯარო რეესტრი ასეთ ნაკვეთებს მხოლოდ იმ შემთხვევაში არეგისტრირებს, თუ დადგინდება პირის მიერ ნაკვეთით სარგებლობა ან ფლობელობა. ჩვენ არაერთი საქმე გვქონია სასამართლოში, მათ შორის ზოგი მიმდინარეც არის, როდესაც დაუსაბუთებელი უარი ეთქვა მოქალაქეს მიწის იდენტურობის დადასტურებაზე. მიუხედავად იმისა, რომ უფლებადამდგენი დოკუმენტი გააჩნდა, რომელიც კანონის სრული დაცვით იყო გაცემული. ეს არის ზუსტად ის ხარვეზი, რომელიც ქმნის ამ რისკებს. ერთი მხრივ შეიძლება ვინმე სასარგებლოდ გადაიხაროს ეს რისკები და კონკრეტული ინტერესები ჩაერთოს და მისთვის სახარბიელო გადაწყვეტილება იქნეს მიღებული, ან პირიქით.
Bolokulevebit dasturdeba rom sakartveloshi tqis partobi mnishnolovnad aris shemtsirebuli. Ekonomikuri transformatsiis tsentris monatsemebit 2019 tslebshi tqidaparuli partobebi daakhloebit 110000 hektarit shemtsirda. Senis, ადამიანის უფლებათა ცენტრის და მწვანეთა მოძრაობის კვლევით 2016-2021 წლებში დღის ფონდიდან 43000 ჰექტარი ფართობი ამოირიცხა. Რა თქმა უნდა, ამის ნაწილი მიზნობრიობა შეიძლება ყოფილიყო გამოწეული აუცილებლობით, მაგალითად ჩვენ ვამბობთ რომ არის სტრატეგიული პროექტი არის, მაგრამ ამ ყველაფერში ჭირდება მოკვლევა, იმიტომ რომ ჩვენ რაც გვაქვს და რასაც ვხედავთ, ეს არის ტყეების ფრაგმენტაცია. ერთი მთლიანობის დარღვევა, რაც ძალიან მალე გამოიწვევს თავის მძიმე შედეგებს. ერთი ჰექტარი ტყის ათვისება და მისი დატვირთვა ტყისთვის და ტყის ეკოსისტემისთვის შეუთავსებელი ინფრასტრუქტურით შეიძლება ნიშნავდეს 10, 100 და 1000 ჰექტარი ტყის დეგრადაციას. ტყის ფონდიდან ფართობების ამორიცხვის შესახებ ჩვენ შეკითხვებს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ არ უპასუხა. Კანონში შეცდომით თუ უშეცდომოდ, რაც წერია, იმის შესრულება მარტივია მაგალითად ჭიათურაში, სადაც მადანს მოიპოვებენ და ტყეს ანადგურებენ. მარტივია მათთვისაც, ვისაც ტურისტულ ბიზნესთან ერთად გავლენიანი კავშირები აქვს, მაგრამ თითქმის შეუძლებელია სხვებისთვის. Თურამე და ჩამეჭიდე არ არის პრობლემა. Ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტურისტულად ადგილი. კი, ძალიან. გიორგი ცირდავა ჩხოროწყუში კანიონერთა კლუბ ახრას დამფუძნებელია. ექსტრემალური სპორტის მოყვარულები ჩანჩქერზე დაჰყავს. ტურისტული ბიზნესის გაფართოება და მცირე ზომის კოტეჯების მშენებლობა უნდოდა, თუმცა მიწა, რომელიც სატყეო ფონდის საზღვრებშია, ვერ დაირეგისტრირა. Ვერ ახერხებს მოსახლეობა დარეგისტრირებას და ანუ ჩვენს გვაქვს ჩვენი წინაპრების მიწები, რომელსაც ვერ ვირეგისტრირებ და პრობლემა არის იმაში, რომ სატყეო დეპარტამენტს ეკუთვნის და თუ რამე გამოსავალი არსებობს ამის დარეგისტრირების, თუ ვინმე დაგვეხმარება ამაში, ყველას მითუმეტეს თითქმის სოფლის ნახევარს, მოსახლეობის ნახევარს აქეთ აქვს ნაკვეთები და ეხაც სარგებლობენ, მაგრამ დღესდღეობით ეკუთვნის სატყეო ბალანს და ფიქრობ, რომ შეუძლებელია უბრალოდ შეგვიძლია ფიზიკური პირისთვის ამის დარეგისტრირება. ეს უკვე ზემო აჭარაა, ხულო. ზღვის დონიდან 1300 მეტრზე მდებარე სოფელი ბოძაური, სადაც ხალხი მესაქონლეობით ირჩენს თავს. აქ ხოზრევანი ძეებს შევხვდით, რომლებიც მიწაზე საკუთრების უფლების აღიარებას წლებია ამაოდ ითხოვენ. სოფელი საპროტესტოდ ბათუმშიც ჩავიდა და გზაც გადაკეტა. ხელისუფლებასთან დაახლოებული გავლენიანი ჯგუფებისგან განსხვავებით, მთავრობას მათი ხმა არ ესმის. აი ეს ტერიტორია აქედან წადის, ადის მაღლა. ეს ამთლიანი ჩვენი ტერიტორია. აა, ეს არის სატყეო ფონდში, აი ეს კაკლის ნერგები, ფაქტიურად ნერგებია და რა ტყე. სატყეო მეურნეობის გამოუსადეგარია, მაგრამ რატომღაც არის სატყეო ფონდში. თესავდით აქ ადრე მამაჩემი, დედე, ნენე საბჭოთა კავშირის დროიდან ამ სარგებლობდი. რომ ეს არის ჩემი მამაპისებური მიწა, ეს არის ჩემი ღირსების შელახვა, ღირსების დონეზეა ეს აქ მე უკვე. ეს ღირსება, ჩემი ღირსება ელახება, იმიტომ რომ მამაპისებური მიწა ეს იყო და მე ხელისუფლება რომელსაც უნდა მომეხმაროს, ხელისუფლება მე ხელს მიშლის და ჩემ ღირსებას ლახავს. ამ მიწების გარეშე ჩვენ რამე შემოსავალი არ გვაქვს. ერთადერთი არის რომ ამ მიწებით და ამ კაკლების ნერგებით ვცხოვრობ და ვცოცხლობ. ესე თუ წაგვართვა ჩვენ სახელმწიფო აი ეს ადგილები, ჩვენ ტოვებ და მივდივარ საცხაო დავივიჩინო.